გამარჯობა მეგობრებო, მოდი დავარანკინგოთ სოუსები, იმიტომ რომ გვიყვარს და ძალიან გვინდა რომ მივაყოლოთ ხოლმე რამე კერძს. აბა წავიდა, რა არის? ზაზიკი, არ ვიცი რა არის ზაზიკი. თქვენ იცით რა არის? არ ვიცი, აზრი არა ვარ. შემდეგ ბარბიქიუ, ბარბიქიუ მიყვარს, გემრიელია. შემდეგ ვნახოთ მუსტარდ, ანუ გარჩიცა, ანუ მდოგვი. მიყვარს ძალიან, კი ბატონო, მეოთხეზე. შემდეგ სალსა, სალსა არ გამისინჯავს, თუმცა ძალიან მაინტერესებს, მაგრამ ნუ რადგან არ ვიცი, ამიტომ მეცხრეზე, რა თქმა უნდა, დაალაიქე 1 2 3 4 5, იმედია უკვე დაალაიქე და ვნახოთ, აბა, გუაკამოლე, მე ვფიქრობ, გუაკამოლე არ მომეწონება, თუმცა არ ვიცი, თუ გასინჯული გაქვთ, დამიწერეთ კომენტარებში ეგეც. მერვეზე. ჰუმუსი, ჰუმუსიც მე მგონი მე არ მომეწონება. აი რატომღაც ისე მგონია, არ ვიცი, მეშვიდეზე დავაყენებ და მაიონეზი, ნუ მაიონეზი რა თქმა უნდა, ყველას გვიყვარს და სალათებში ასე შემდეგ, ყველას ძალიან გვიყვარს არაჟანი. არაჟანი მე ძალიან მიყვარს, ამიტომ იქნება პირველზე, თან სასარგებლოა და იქნება პირველზე თავის კუთვნილ ადგილას და მეხუთეზე იქნება კეჩუპი, თან ჰაინცი გემრიელია და მეექვსეზე რანჩ, რანჩ, ესეც მსმენია, მაგრამ არ ვიცი, აი რა თქმა უნდა, გამოვიდა ისე, რომ ნახევარზე მეტი არ ვიცი, იმიტომ რომ აი ესენი ან უფრო ამერიკული ვარიანტებია, ან ევროპული და ნუ მოკლედ მე არ ვიცი ამათ შესახებ. თქვენ თუ იცით, დამიწერეთ კომენტარებში შემატყობინეთ. დროებით!